ყველა ადამიანში არსებობს აღიარების ფუნდამენტური მოთხოვნილება. სურვილი ვიგრძნოთ, რომ ჩვენს არსებობას აქვს აზრი, რომ ჩვენში არის რაღაც უნიკალური და ღირებული, ისეთი, რაც სამყაროში გამოხატვას იმსახურებს. იმისთვის, რომ რეალობაში განვახორციელოთ ის, რაც აქამდე არ არსებობდა, პირველ რიგში უნდა გვჯეროდეს, რომ ჩვენი ხედვა ღირებულია და გამოხატვას იმსახურებს. სწორედ ეს შინაგანი რწმენა გვაძლევს ძალას ჯერ კიდევ უხილავ შესაძლებლობას ფორმა მივცეთ. იდეა რეალობად ვაქციოთ და სამყაროში რაღაც უნიკალური შევქმნეთ. თუმცა ამავე პროცესში იმალება ფსიქოლოგიური მახეც. თვით გამოხატვისთვის აუცილებელი რწმენა შეიძლება თანდათან გადაიზარდოს გარეგანი აღიარების მოთხოვნილებაში. ამ კონცეფციის საფუძველში დგას ასტროლოგიური ტრიადა, მზე, ლომის ნიშანი და მეხუთე სახლი. ევოლუციური ასტროლოგიის პერსპექტივიდან სამივე ერთი და იმავე ფუნდამენტური პროცესის სხვადასხვა განზომილებას აღწერს. შემოქმედებით თვით აქტუალიზაციას, შინაგანი პოტენციალის გარდაქმნას ცოცხალ, ხილულ და უნიკალურ გამოხატულებად. ამ პროცესის გასაგებად უნდა დავიწყოთ მზით, სიცოცხლის ცენტრალური ინტეგრაციის პრინციპით. მზე ფსიქიკაში ერთგვარი ცენტრალიზაციის ფუნქციას ასრულებს. ის სულის სხვადასხვა ჯერ კიდევ დაუმუშავებელ ევოლუციურ იმპულსს, ერთ შინაგან ცენტრში კრებს და მათ თანდათან ერთიან მიმართულებას, მნიშვნელობას და მიზანს ანიჭებს. სხვა სიტყვებით, მზე გვეხმარება მრავალფეროვანი გამოცდილებებისგან ჩამოვაყალიბოთ პასუხი კითხვაზე, ვინ ვარ მე და რისი გამოხატვა მსურს ამ ცხოვრებაში. ცხოვრების განმავლობაში ადამიანი მუდმივად ხვდება გარე სამყაროს წინააღმდეგობას, კრიზისებს და გამოწვევებს. ეს გამოცდილებები აიძულებს მას გადააფასოს საკუთარი სურვილები, არჩევანი და თვითაღქმა. სწორედ მზის ინტეგრაციულ ფუნქციის მეშვეობით ხდება ამ გამოცდილებებიდან მიღებული გაკვეთილის ათვისება. ისინი აღარ რჩება მხოლოდ ცალკეულ მოვლენებად და თანდათან ჩვენი იდენტობისა და ცხოვრებისეული მიზნის ნაწილად იქცევა. თუ მზე გვეხმარება შინაგანად გავაცნობიეროთ და გავაერთიანოთ ის, რაც ჩვენში უნდა განხორციელდეს, ლომი ამ შინაგანი რეალობის გარეგანი გამოხატვის პრინციპია. ის იღებს მზის მიერ გაერთიანებულ ენერგიას და მას სამყაროსკენ მიმართავს. შემოქმედებაში, სიყვარულში, ლიდერობაში. მზე ქმნის შინაგან ცენტრს, ლომი კი ამ ცენტრს ხილულ ფორმას აძლევს. სწორედ ამ ურთიერთქმედებიდან იბადება შემოქმედებითი თვითაქტუალიზაცია. პროცესი, რომლის დროსაც შინაგანად აღმოჩენილი არსი თანდათან გარდაიქმნება გარეგან, ხილულ და უნიკალურ გამოხატულებად. ამ პროცესში ინდივიდი საკუთარ თავს, საკუთარი სუბიექტური სამყაროს ცენტრად ამკვიდრებს. თუ მზე განსაზღვრავს შინაგან მიმართულებასა და განზრახვას, ლომი უზრუნველყოფს იმ ქცევით ძალას, რომელიც ამ განზრახვის რეალობაში გამოსატანად არის საჭირო. ეს არის ნება, უნარი საკუთარი შინაგანი ხედვა გარეთ მიმართო, ფორმა მისცე და ხილულ რეალობად აქციო. თუმცა ამ შემოქმედებით იმპულსს სჭირდება სივრცე, სადაც ის განხორციელდება. სწორედ აქ ერთვება მეხუთე სახლი. გამოცდილებების ის ველი, რომელშიც ინდივიდი საკუთარ შემოქმედებით ძალას გამოცდის და საკუთარი ნების საშუალებით ეცდება რეალობაში თავისი საკუთარი უნიკალური კვალი დატოვოს. მეხუთე სახლის სფეროში ეს ენერგია სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოვლინდეს. შვილებში, რომანტიულ ურთიერთობებში, შემოქმედებით საქმიანობაში, ხელოვნებაში ან ნებისმიერ ქმნილებაში, რომელსაც ადამიანი საკუთარი შინაგანი სამყაროდან წარმოშობს. სწორედ აქ ჩნდება ლომის არქეტიპის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური მახეც, რადგან ამ ადამიანებსა და ქმნილებებში ინდივიდი საკუთარი შემოქმედებითი ენერგიის ნაწილებსდებს. შეიძლება გაუჩნდეს განცდა, რომ ისინი მისი საკუთარი თავის გაგრძელებას წარმოადგენენ. მშობელმა შეიძლება შვილის ცხოვრება საკუთარი ხედვის მიხედვით წარმართოს. პარტნიორისგან შეიძლება მოელოდეს, რომ მის ემოციურ თუ შემოქმედებით სამყაროში წინასწარ განსაზღვრულ როლს შეასრულებს. ხოლო საკუთარი შემოქმედებითი პროდუქტი შეიძლება იმდენად ძლიერად დაუკავშიროს საკუთარი იდენტობას, რომ მისი კრიტიკა პიროვნულ უარყოფად აღიქვას. და სწორედ ამ ზღვარზე შემოქმედებითი თვითაქტუალიზაცია შეიძლება გადაიზარდოს ეგოცენტრულობაში. ადამიანი ვეღარ ხედავს სხვებს და საკუთარ ქმნილებებს როგორც დამოუკიდებელ რეალობებს და მათ საკუთარი ნების, სურვილებისა და თვითაღქმის გაგრძელებებად აღიქვოს. ეს დინამიკა განსაკუთრებით ნათლად შეიძლება გამოჩნდეს მშობლის და შვილის ურთიერთობაში. როდესაც მშობელი ატარებს ლომის ჩრდილოვან ენერგიას, მას უჭირს ბავშვის დამოუკიდებელ არსებად დანახვა.
ის შეიძლება ცდილობდეს შვილის ცხოვრების საკუთარი ხედვის, ღირებულებებისა და მოლოდინების მიხედვით ფორმირებას და ამ პროცესში ვეღარ ამჩნევდეს ბავშვის ნამდვილ ბუნებას, სურვილებს და ინდივიდუალურ საჭიროებებს. ბავშვი ასეთ შემთხვევაში აღიქმება არა როგორც ცალკე სული, რომელსაც საკუთარი გზა აქვს გასავლელი, არამედ როგორც მშობლის შემოქმედებით და ფსიქოლოგიური გაგრძელება, მისი წარმატების, მნიშვნელობის ან განსაკუთრებულობის დამადასტურებელი. სწორედ აქ ღრმავდება ლომის არქეტიპის ერთ-ერთი ფუნდამენტური ილუზია. ინდივიდი თანდათან იწყებს საკუთარი თავის შემოქმედების წყაროთ აღქმას და ავიწყდება, რომ ის თავადაც გაცილებით დიდი შემოქმედებითი პროცესის ნაწილია. როდესაც ეგო საკუთარ თავს ამ უნივერსალური შემოქმედებითი ძალის საწყის წერტილად მიიჩნევს, თვითაქტუალიზაციის ჯანსაღი პროცესი შეიძლება გადაიზარდოს ეგოცენტრიზმში. ადამიანი არა მხოლოდ აცნობიერებს საკუთარ ძალას, არამედ იწყებს განცდას, რომ განსაკუთრებული ადგილი ეკუთვნის, რომ მისი ნება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვების და რომ გარემომცველი სამყარო გარკვეულწილად მის გარშემო უნდა ტრიალებდეს. ევოლუციური ასტროლოგიის პერსპექტივიდან ეს დინამიკა განსაკუთრებით ინტენსიური შეიძლება გახდეს მაშინ, როდესაც პლუტონი მეხუთე სახლში ან ლომის ნიშანშია. სადაც პლუტონი მდებარეობს, აძლიერებს სულის ღრმა, კომპულსიურ სურვილებს და ხშირად უკიდურესობამდე მიჰყავს შესაბამისი არქეტიპის გამოცდილება. ამიტომ მეხუთე სახლისა და ლომის შემთხვევაში თვითაქტუალიზაციის, განსაკუთრებულობის და შემოქმედებით ძალისა და აღიარების საკითხები შეიძლება გახდეს სულის ერთ-ერთი ყველაზე ინტენსიური ევოლუციური გამოცდა. უკიდურეს გამოვლინებაში იქმნება ერთგვარი პირამიდული რეალობა. ინდივიდი საკუთარ თავს ფსიქოლოგიური სამყაროს მწვერვალზე ათავსებს, ხოლო სხვა ადამიანებს, შვილებს, პარტნიორებს, მიმდევრებს თუ აუდიტორია საკუთარი მნიშვნელობის დამადასტურებელ როლებს ანიჭებს. სწორედ აქ შეიძლება ჩამოყალიბდეს ის, რასაც პირობითად ღმერთის კომპლექსი შეიძლება უწოდოთ. განცდა, რომ ადამიანს ეკუთვნის განსაკუთრებული სტატუსი, ძალაუფლება ან აღიარება და რომ სხვებმა ეს განსაკუთრებულობა უნდა დაინახონ და დაადასტურონ. ევოლუციური თვალსაზრისით კი ასეთი უკიდურესობა დასჯა არ არის. ის თავად ხდება მექანიზმი, რომლის საშუალებითაც სული საბოლოოდ იძულებულია გააცნობიეროს განსხვავება პირად შემოქმედებით ძალასა და უნივერსალურ შემოქმედებით წყაროს შორის. ადამიანის ძალა რეალურია, მაგრამ ის წყარო არ არის. ის არის არხი, რომლის მეშვეობითაც სიცოცხლე საკუთარ თავს უნიკალური ფორმით გამოხატავს. როდესაც ლომის არქეტიპის ბუნებრივი მოთხოვნილება დამინახეთ, მაღიარეთ, დაადასტურეთ ჩემი უნიკალურობა, შინაგანად არ არის ინტეგრირებული. აღიარების სურვილი შეიძლება ურთიერთობების მართვის არაცნობიერ მექანიზმად გადაიქცეს. ოჯახურ დინამიკაში ეს შეიძლება კონტროლის სახით გამოვლინდეს. მშობელს შეიძლება გაუჭირდეს ბავშვის განცალკევებულ, დამოუკიდებელ ინდივიდად აღქმა და მის ცხოვრებაში საკუთარი იდეალების, ამბიციებისა და წარმოდგენების განხორციელება შეეცადოს. ასეთ შემთხვევაში შვილის წარმატება მშობლის სიდიადის დასტურად იქცევა ხოლმე, ხოლო მისი განსხვავებულობა პირად გამოწვევად ან დაუმორჩილებლობად. პარადოქსულად ძლიერი ნების მქონე მშობელი ხშირად სწორედ ისეთ შვილთან აღმოჩნდება პირისპირ, რომელსაც არანაკლებ ძლიერი ინდივიდუალური ნება გააჩნია. შედეგად ურთიერთობა შეიძლება იქცეს ორი ნების დაპირისპირების ველად, ბრძოლად იმისთვის თუ ვის ეკუთვნის საკუთარი ცხოვრების განსაზღვრის უფლება. რაც უფრო ძლიერად ცდილობს მშობელი ბავშვის მიმართულების კონტროლს, მით უფრო ძლიერ წინააღმდეგობას ხვდება მისგან. რომანტიულ ურთიერთობებში იგივე მექანიზმი სხვა ფორმას იღებს. პარტნიორი შეიძლება გახდეს სარკე, რომლისგანაც ინდივიდი ელოდება სიყვარულის, განსაკუთრებულობისა და მნიშვნელობის მუდმივ დადასტურებას. ასეთ შემთხვევაში ადამიანი ზოგჯერ თავადაც ქმნის დრამატულ სიტუაციებს, ინტრიგებს ან ემოციურ დაძაბულობას. რადგან ძლიერი ემოციური რეაქცია მისთვის იმის მტკიცებულებად იქცევა, რომ ის ჯერ კიდევ მნიშვნელოვანია. თუ პარტნიორი აღარ ასრულებს ამ ვალიდაციის ფუნქციას, აღარ აღრთოვანდება, აღარ რეაგირებს, ან უბრალოდ იწყებს ინდივიდის უფრო ობიექტურად დანახვას, მას ურთიერთობის მიმართ ინტერესიც შეიძლება დაეკარგოს. სოციალურ გარემოში აღიარების მოთხოვნილება შეიძლება კიდევ უფრო დახვეწილი ფორმით გამოვლინდეს. ყურადღების მოპოვება ყოველთვის სიდიადის დემონსტრირებით არ ხდება.
ზოგჯერ მისი მიღება შესაძლებელია პირიქით, საკუთარი სისუსტის, ტკივილის ან მსხვერპლის პოზიციის ხაზგასმით. თუ ადამიანი არაცნობიერად აღმოაჩენს, რომ ტკივილი მას ყურადღებას, თანაგრძნობასა და ემოციურ ჩართულობას აძლევს, მსხვერპლის როლი შესაძლოა სოციალურ ვალიდაციის ინსტრუმენტადაც გადაიქცეს. ამავე მიზეზით გარეგნული სიკეთე ყოველთვის თავისუფალი გაცემა არ არის. ადამიანი შეიძლება ბევრს გასცემდეს, დახმარებას, რესურსებს, ყურადღებას, მაგრამ სიღრმეში ელოდოს, რომ ეს გაცემა მის განსაკუთრებულ ადგილს უზრუნველყოფს სხვის ცხოვრებაში. სწორედ აქ ჩნდება ლომის ჭრილის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პარადოქსი. რაც უფრო მეტად ცდილობს ადამიანი გარედან შეავსოს საკუთარი მნიშვნელობის განცდა, მით უფრო ღრმავდება შინაგანი შიმშილი. ქება, აღფრთოვანება, სოციალური სტატუსი და ყურადღება დროებით ამშვიდებს ამ მოთხოვნილებას, მაგრამ ვერ ქმნის შინაგან თვითღირებულებას. ამიტომ მათ სულ უფრო მეტი დადასტურება სჭირდებათ. თუ ამ პროცესს ობიექტური უკავშირი და თვითრეფლექსია არ აბალანსებს, ადამიანი თანდათან შეიძლება გაუცხოდეს საკუთარი გარემოსგან. სხვები იწყებენ განცდას, რომ ურთიერთობაში მათი ფუნქცია მხოლოდ ერთი ადამიანის ემოციური და ფსიქოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაა და ბუნებრივად დისტანცირდებიან. შედეგად იქმნება მშიერი არტისტის სინდრომი. ადამიანი სასოწარკვეთით ითხოვს დაანახვას და აღიარებას, მაგრამ სწორედ ამ მოთხოვნილების ინტენსივობით კარგავს იმ ბუნებრივ კავშირს ადამიანებთან, რომლისგანაც ამ აღიარების მიღებას ელოდა. და აქ ლომის ევოლუციური პარადოქსი თავის სრულ სახეს გვიჩვენებს. რაც უფრო დაჟინებით ითხოვს ადამიანი ყურადღების ცენტრში ყოფნას, მით უფრო იზრდება იმის რისკი, რომ საბოლოოდ მარტო აღმოჩნდეს. პირამიდული რეალობა თავისი ბუნებით არამდგრადია. როდესაც ინდივიდი ცდილობს ურთიერთობები და გარემომცველი სამყარო საკუთარი მნიშვნელობის დადასტურების გარშემო ააწყოს, საბოლოოდ თავადვე ექცევა ემოციურ შიმშილის მიერ შექმნილ ციხეში. რეალური ადამიანური კავშირი თანდათან იცვლება კონტროლით, ხოლო თანასწორი ურთიერთობა მოთხოვნით, რომ სხვებმა მისთვის განსაზღვრული როლი შეასრულონ. ევოლუციური ასტროლოგიის ენაზე ამ მდგომარეობიდან გამოსავალი ლომის საპირისპირო პოლარობის, მერწყულის და მე-11 სახლის პრინციპის ინტეგრაციას მოითხოვს. ცხოვრება ინდივიდს თანდათან აპირისპირებს ისეთ ადამიანებთან, ჯგუფებთან და სოციალურ სტრუქტურებთან, რომლებიც უარს ამბობენ მისი სუბიექტური რეალობის ავტომატურად გაზიარებაზე. ისინი შეიძლება არ აღფრთოვანდნენ იმით, რაც მისთვის განსაკუთრებულია, არ დაემორჩილონ მის ნებას, არ შეასრულონ მის მიერ მინიჭებული როლები და საერთოდაც არ აღიარონ ის პოზიცია, რომელიც საკუთარ წარმოდგენაში მას ეკავა. ლომის ჭრილოვანი ეგოსთვის ეს გამოცდილება განსაკუთრებით მტკივნეულია. ჩნდება იმედგაცრუება, ბრაზი და განცდა, რომ გარემო უსამართლოდ ბლოკავს მის თვითგამოხატვას. თუმცა ევოლუციური თვალსაზრისით ეს წინააღმდეგობა შემთხვევითი არ არის. მისი ფუნქციაა ეგოს ცენტრიდან დროებით გვერდზე გაწევა, რათა ადამიანმა საკუთარი თავი უფრო ფართო და ობიექტური პერსპექტივიდან დაინახოს. მერწყული ადამიანს ასწავლის იმას, რასაც ლომი მარტო ვერ სწავლობს. საკუთარი თავის გარედან დანახვას. ინდივიდმა უნდა შეძლოს საკუთარი სურვილების, ნიჭის, ძალის და განსაკუთრებულობის შეფასება არა მხოლოდ საკუთარი შინაგანი განცდიდან, არამედ მთლიანობის კონტექსტიდანაც. აქ ხდება ფოკუსის მნიშვნელოვანი გადაადგილება, პირადი განსაკუთრებულობიდან კოლექტიურ ფუნქციაზე. ეს არ ნიშნავს ინდივიდუალობის დაკარგვას. პირიქით, მერწყული ლომს არ სთხოვს შეწყვიტოს უნიკალურობა. ის თხოვს გააცნობიეროს, რომ უნიკალურობა ყველაზე სრულად მაშინ რეალიზდება, როდესაც მას ფუნქცია აქვს. ადამიანის განსაკუთრებული ნიჭი, შემოქმედებითი ხედვა და ცხოვრებისეული დანიშნულება ნამდვილ მნიშვნელობას იძენს მაშინ, როდესაც ის დაკავშირებულია რაღაცასთან, რაც მხოლოდ პირადი ეგოს დაკმაყოფილებას ცდება და რაც უფრო ფართო, ადამიანურ თუ სოციალურ საჭიროებას ემსახურება. ამ პროცესში ინდივიდი კიდევ ერთ ფუნდამენტურ აღმოჩენას აკეთებს. მხოლოდ ის არ არის განსაკუთრებული. მის გარშემო არსებობენ სხვა ადამიანებიც, საკუთარი უნიკალური ნიჭით, ისტორიით, ხედვითა და დანიშნულებით. ჯგუფში შესვლა ადამიანს აიძულებს აღიაროს, რომ იგი ერთ-ერთი უნიკალური ინდივიდია მრავალ უნიკალურ ინდივიდს შორის. ეს შეიძლება ლომის ეგოსთვის ნამდვილ მერწყულისეულ შოკად იქცეს. სამყარო აღარ არის პირამიდა, რომლის მწვერვალზეც ერთი ადამიანი დგას. ის უფრო მეტად გავს ქსელს, მრავალ დამოუკიდებელ ცენტრს, რომელთაგან თითოეული ატარებს თავის უნიკალურ ფუნქციას და ამავე დროს უფრო დიდი მთლიანობის ნაწილია. სწორედ ეს ანგრევს ღმერთის კომპლექსის საფუძველს. ინდივიდი თანდათან აცნობიერებს, რომ მისი შემოქმედებითი ძალა რეალურია.
მისი უნიკალურობაც რეალურია და მისი დანიშნულებაც შეიძლება ნამდვილად მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ ეს არ აქცევს მას სიცოცხლის წყაროდ. ის არის ერთ-ერთი არხი, რომლის მეშვეობითაც უნივერსალური შემოქმედებითი ძალა კონკრეტულ ფორმას იღებს და სწორედ აქ სრულდება ლომის არქეტიპის მომწიფება. ლომის შემოქმედებითი თვითაქტუალიზაციის შემდეგ ზოდიაქოს ევოლუციური მოძრაობა ბუნებრივად გადადის ქალწულში, თვითანალიზის და დახვეწის არქეტიპში. ამ ორ ეტაპს შორის კონტრასტი განსაკუთრებით მკვეთრია. ლომი მოქმედებს იმ სისავსიდან, რაც უკვე არის. ქალწული კი ყურადღებას მიმართავს იმისკენ, რაც ჯერ კიდევ დასახვეწია. ის ადამიანს აიძულებს დაინახოს საკუთარი შეზღუდვები, შეცდომები, არასრულყოფილება და ის სივრცეები, სადაც ჯერ კიდევ საჭიროა სწავლა, კორექცია და ზრდა. სწორედ ამიტომ ქალწულის არქეტიპი ლომის ბუნებრივ საპირწონედ გვევლინება. ის არ ანადგურებს ლომის მიერ აღმოჩენილ უნიკალურობას. ის მას ანთავისუფლებს ნარცისული თვითშეფასებისგან. ადამიანის ყურადღება თანდათან გადააქვს გარედან მიღებული აღიარებიდან შინაგან ხარისხზე. მნიშვნელოვანი აღარ არის მხოლოდ ის, რამდენად შეგამჩნიეს, რამდენად დაგაფასეს ან რამდენად ძლიერი შთაბეჭდილება მოახდინე. უფრო მნიშვნელოვანი ხდება, რამდენად კარგად აკეთებ იმას, რისთვისაც ხარ დაბადებული. ამ პროცესიდან ბუნებრივად იბადება თავმდაბლობა. თუმცა ქალწულისეული თავმდაბლობა საკუთარი ღირებულების უარყოფა არ არის. ეს არის გაცნობიერება, რომ ყოველთვის არსებობს რაღაც, რაც შეიძლება უკეთ გაკეთდეს, რაღაც, რაც ჯერ არ იცი, რაღაც, რაც შენ პირად ნიჭზე უფრო დიდ მიზანს ემსახურება. სწორედ ამ გზით იწყებს განკურნებას ლომის ჭრილში არსებული ღრმა დაუცველობაც. როდესაც ინდივიდის ყურადღება აღარ არის მთლიანად მიჯაჭვული კითხვაზე, რამდენად მაფასებენ. ის თანდათან თავისუფლდება სხვა ადამიანებთან კონკურენციისა და მუდმივი შედარებისგან. ახლა უკვე შესაძლებელი ხდება სხვისი ნიჭის გულწრფელად დანახვა და აღიარება. სხვა ადამიანის ბრწყინვალება აღარ აკლებს მას საკუთარ სინათლეს. სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ევოლუციური გარდატეხა. როდესაც საკუთარი განსაკუთრებულობის განცდა საკმარისად მყარია, ადამიანს აღარ სჭირდება სხვისი განსაკუთრებულობის შემცირება საკუთარი მნიშვნელოვნების შესანარჩუნებლად. აქ ლომის წმინდა შემოქმედებითი ძალა თანდათან ერწყმის ქალწულის დისციპლინას, გარჩევის უნარს და მსახურების პრინციპს. შემოქმედება აღარ არსებობს მხოლოდ იმისთვის, რომ მისი ავტორი დაინახონ და ჩნდება ახალი კითხვა. რისთვის შეიძლება გამოვიყენო ჩემი უნიკალური ნიჭი? და სწორედ აქ იწყება შემოქმედებითი თვითაქტუალიზაციის უფრო მომწიფებული ფორმა, როდესაც ნიჭი ხდება მსახურება, უნიკალურობა კი ფუნქცია, ხოლო თვითგამოხატვა სამყაროში რაღაც რეალურად გაუმჯობესების საშუალება. სრულიად ინტეგრირებული ლომის არქეტიპი აღარ წარმოადგენს პირამიდას, რომლის ცენტრშიც ინდივიდი დგას და გარშემომყოფებისგან მუდმივ აპლოდისმენტებს ელოდება. ის უფრო გავს სტაბილურ შინაგან მზეს, ძალას, რომელსაც საკუთარი არსებობის დასადასტურებლად მუდმივი გარევალიდაცია აღარ სჭირდება. ასეთი ადამიანი ქმნის, იმიტომ რომ შემოქმედება მისი ბუნებაა, ანათებს, იმიტომ რომ სინათლეა და თავის უნიკალურ ძალას იყენებს არა იმის დასამტკიცებლად, რომ სხვებზე უკეთესია, არამედ იმისთვის, რომ საკუთარი განსაკუთრებული ფუნქციით უფრო დიდი მთლიანობის ევოლუციას ემსახუროს. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.